არავითარი დანაკლისი და არავითარი გამქრალი ვაქცინები არ გახლავთ. ჩავარდა თუ არა ქვეყანაში ვაქცინაციის პროცესი. ამ ეტაპზე COVID-19 საწინააღმდეგო აცრის გაკეთება მხოლოდ ერთი ვაქცინით, ჩინური სინოვაკითაა შესაძლებელი. შეჩერებულია AstraZeneca-ს პირველ დოზებზე აცრების პროცესი. ასევე ვერ იცრებიან ის პირები, რომელთა პირველი აცრიდან 10 კვირაზე ნაკლები დროა გასული. ქვეყნის მთავარი ეპიდემიოლოგი AstraZeneca-ს შეჩერების მიზეზად COVAX-დან მოწოდების ხარვეს ასახელებს. ამირან გამყრელიძე ამბობს, რომ ვაქცინის მესამე პარტია ორი დღის წინ უნდა შემოსულიყო, თუმცა შეფერხება წარმოებელ ხანას უკავშირდება. სამწუხაროდ AstraZeneca-ზე ვერ ვცრით პირველი დოზით ოქალაქებს და ვცრით და ავცრით სანამ შემოვა კიდევ მეორე დოზა ყველა მესამე პარტია ყველა ადამიანს ვისაც პირველი აცრიდან უსრულდება 10-დან 12 კვირა. რევაქცინაცია ტარდება პირველი აცრიდან 4-12 კვირის ფარგლებში. მაგრამ ძალიან ბევრი კვლევებით დადგენილია, რომ განსაკუთრებით კარგ შედეგს, ანუ უფრო მაღალ მყარ იმუნიტეტს იწვევს, თუ ეს მეორე აცრა კეთდება 8-დან 12 კვირის ფარგლებში. ჩვენ ვართ აღმასრულებელი ამ დავალების, რასაც ქვია ვაქცინაცია. ჩვენთან მოდის დოზები განსაზღვრული რაოდენობით, იმის დამიხედვით, თუ რამდენი ადამიანი დაფიქსირდა პორტალზე. ჩვენ ისეთ რომ რესპუბლიკურ სამწუხაროდ საქმემ და რიგით აცრა, ანუ ვერ მოხვიდოდი, ვერ დაждებოდი, რიგს ვერ დაიკავებდი, იმიტომ რომ თლიანად ვემსახურებოდით იმ ადამიანებს, ვინც ფიქსირებულები იყვნენ პორტალზე. არც ერთი ადამიანი იმადგანი, ვისაც ჰქონდა დაჯავშნილი ადგილი, არ დარჩენილა აცრის გარეშე. AstraZeneca-ს ვაქცინების დეფიციტურ მართვებს ჯანდაცვის სამინისტროს შიდა აუდიტი სწავლობს. ამირან გამყრელიძე არადასტურებს ინფორმაციას, რომ ქვეყანაში AstraZeneca-ს გარკვეული დოზები დაიკარგა. კითხვაზე უნდა აიღოს თუ არა პასუხისმგებლობა იმუნიზაციის პროცესის შეფერხებაზე და გადადგეს პასუხობს, რომ ჯერჯერობით წასვლის საფუძველს ვერ ხედავს. ქვეყნის მთავარმა ეპიდემიოლოგმა დღესვე დაანონსა, რომ რამდენიმე კვირაში საქართველოს ამერიკისგან ვაქცინების დონაცია ის პირველ პარტიას მიიღებს. მან პირობა დადო, რომ ქვეყანაში ვაქცინების დეფიციტი აღარ იქნება. არაფერი არ გამქრალა და არაფერი არ აღმოჩენილა. გიდასტურებთ მხოლოდ იმას, რომ სამინისტრო სწავლობს ამ შემთხვევებს, რაც მოხდა რესპუბლიკურ სამამთყოფოში და ზოგადად იმ ფაქტს, რომ არის დეფიციტური ხარჯვა. მე ვიცი, მაგრამ ჯერ არ დავასახელებ რაოდენობას დოზების, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანია ამერიკული წარმოების ვაქცინების და ამაზე დაიწყო ახლა მოლაპარაკება და სულ რამოდენიმე კვირაში უკვე საქართველოს ალბათ ამ დონაციის პირველ პარტიებს მიიღებს. ამირან გამყრალიძის მსგავსად ჯანდაცვის მინისტრიც ამბობს, რომ შეფერხება ვაქცინაციის პროცესში მწარმოებლის მხრიდან შექმნილი პრობლემაა. ეკატერინე ტიკარაძის თქმით, ვაქცინების მობილიზება იმ პაციენტებისთვის გაკეთდა, ვისაც კრიტიკულად ესაჭიროებოდა და დოზები არსად არ გამქრალა. მინისტრის თქმით, დეტალებზე აუდიტის დასკვნის შემდეგ ისაუბრებს. არსად არ გამქრალა, ჩვენ დროულად გავაკეთეთ მობილიზება იმ მნიშვნელოვანი პაციენტებისთვის ვაქცინების, რომელსაც კრიტიკულად ესაჭიროება და მე-12 კვირაზე ვაქცინაციის პროცესის უწყვეტობა. შიდა აუდიტი დაავადებათა კონტროლის ცენტრში იმყოფებოდა ამ ფაქტის და ასევე პროცესის მეტად უფრო ეფექტური მართვისთვის. ისინი დღეს წარმოადგენენ ჩვენთან მოხსენებას. ვაქცინების დეფიციტის გამო ჯანდაცვის სექტორს ოპოზიცია აკრიტიკებს და სამინისტროს უპასუხისმგებლობაში ადანაშაულებს. ამბობენ, რომ პანდემიასთან ბრძოლის ერთადერთი გზა ვაქცინაციაა, თუმცა პროცესს მთავრობა ვერ აწარმოებს, რითაც ადამიანების სიცოცხლეს საფრთხეს უქმნის. ქართული ოცნება კი ირწმუნება, რომ ვაქცინაციის პროცესი კარგად მიდის და შექმნილ ხარვეზებზე მოკვლევის შედეგებს უნდა დაველოდოთ. ვაქცინები არ გვაქვს ფიზიკურად, ხოლო ის რაც შემოვიდა, იმ რამდენიმე 10-1000 დოზასაც ვერ განკარგავს ქალბატონი მინისტრი და მისი უწყება. 43000 ადამიანს AstraZeneca-ს, რომელიც უნდა აცლიყო 5000 ვაქცინა და პიროვნების აცრის პრობლემა შეექმნა. 5000 დაიკარგა, ანუ 12%-ზე მაღალი, ასე ვთქვათ, დანაკარგია, რაც უბრალოდ ვერ აიხსნება, რომ რაღაცა მარტო ვერ დათვალეს, ვერ დააორგანიზეს, ლოჯისტიკა არ არის და სავარაუდოდ შესაძლებელია უფრო მძიმე დანაშაულთან მქონდეს საქმე. თუ რაიმე საკითხზე იწყება გარკვეული მოკვლევა, ჩვენ უნდა დაველოდოთ ამ მოკვლევის დასრულების შედეგებს. ეს არის ჩვეულებრივი პროცედურა, რაც თავარი არის.
ჩვენთვის ჩვენ ველოდებით უკვე ძალიან მალე და საერთაშორისო არენაზე ძალიან აქტიურად იმუშავა ჩემო მთავრობამ, რომ ვაქცინაცია ყოფილიყო შეუქცევადი პროცესი და ეს ასეც იქნება და ეს არის მნიშვნელოვანი. მე ამგონე ეკატერინე ტიკარაძესთან დაკავშირებით შეიძლება ერთი ეთქვას. მან ძალიან კარგად გაართო თავი, ურთულეს გამოწვევებს და თუ კი სადმე რაიმე ჩავარდნა აღმოჩნდა გარკვეული დოზით, რასაკვირველია, პირველი შეფასება მან უნდა გააკეთო. უვაქცინობას ადამიანის ჯანმრთელობის და სიცოცხლის უფლების დარღვევა დაფასებს სახალხო დამცველი. ნინო ლომჯარია შექმნილ მდგომარეობას კრიტიკულად აფასებს და პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებს. შექმნილ მდგომარეობას ვაფასებთ ძალიან კრიტიკულად. იმ ვითარებაში, როდესაც ვაქცინა დღეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საშუალება, რომელიც იცავს ადამიანებს ძიმე დაავადებებისაგან და სიკვდილიანობისაგან და როდესაც დღეს არ გვაქვს ჩვენ ვაქცინა ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ეს არის შეიძლება შეფასდეს როგორც სახელმწიფოს მხრიდან ადამიანის ჯანმრთელობის და სიცოცხლის უფლების დარღვევა და ძალიან კრიტიკული ვიქნებოდი ნამდვილად ამ მიმართულებით. რაც შეეხება ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობას, სიტუაცია სტაბილურია, თუმცა საყურადღებო. ამირან გამყრალიძე იმ ადგილებში, სადაც მობილობა მაღალია, პირბადის ტარებას აუცილებლად მიიჩნევს. მისივე ინფორმაციით, ქვეყანაში დელტა შტამის ცირკულირება იზრდება. ბოლო მონაცემებით, საქართველოში ეგრეთ წოდებული ინდური შტამის 20 შემთხვევაა დადასტურებული. ჩვენ გარკვეულად ოქროშუალედს ვეძებთ და ესეთ დანისპირზე მივდივართ, ხედავთ იმისა, რომ მოიხსნა გარესივრცეებში პირბადის ტარების მანდატორიზმი, აუცილებელია ყველგან დახურულ სივრცეებში, გაჩერებებზე გარეთაც პირბადის ტარება. მე არც პოლიტიკურ, არც პიროვნულ პასუხისგებლობას არასოდეს არ გაურბივარ. თუ ისინი მეტყვიან, რომ უკეთესად ჩამანაცვლებენ და უნდათ ჩემი პოზიციის დაკავებას, სიამოვნებით მათ რჩევას მივიღებ, მაგრამ ჯერჯერობით მე ძალიან ბევრი დიდი პასუხისგებლობა მაქვს ქვეყნისა და ჩვენი მოსახლეობის წინაშე. ბოლო 24 საათში ვირუსით ინფიცირების 656 ახალი დადასტურებული შემთხვევა გამოვლინდა. გარდაიცვალა კიდევ 17 პაციენტი, ხოლო ინფექცია 861 პირმა დაამარცხა. კორონავირუსის გამოვლენის დადებითობის დღიური მაჩვენებელი ისევ 2%-ზე მაღალია. რაც შეეხება აცრილთა სტატისტიკას, გასულ დღეღამეში 2792 ადამიანი აიცრა. სრულად ვაქცინირებული 88,714 ადამიანია, ხოლო ჯამურად 245,000-ზე მეტი აცრაა ჩატარებული.